დღეს ახალი სტილით ორაფრენს. წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს იოანეს, სერგის, პატრიკიოს და სხვათა წმინდა საბა განწმენდილის ლავრაში მომწოდართა. წმინდა მოწამე ფოტინეს და მის ძეებს, ვიქტორის და იოსიას. წმინდა მოწამეებს ანატოლიას, ფოტოს, ფოტიდას, პარასკევას, კირიაკიას, დომნინას და სებასტიანეს. აპოლონიადელ მთავარეპისკოპოს წმინდა ნიკიტა აღმსარებელს, ასევე წმინდა მოწამეებს ალექსანდრას, კლავდიას, ევფრასიას, მატრონას, იულიანას, ეფემიას და თეოდოსიას. წმინდა ფოტინე პირველ საუკუნეში აღესრულა მოწამეობრივად. წმინდა სახარებიდან ვიცით, რომ იგი სამარიიდან იყო. როცა მაცხოვარმა მოწაფეებთან ერთად სამარიაში გაიარა, იგი იაკობის ჭასთან შეხვდა დედაკაც, რომელიც ამხილა ბილწი ცხოვრების გამო. ეს ქალი გახლდათ ფოტინე. მან შეიცნო იესო ქრისტე ჭეშმარიტ ღმერთად და თავისი ცოდვების გამო სინანულით აღივსო. ამის შემდეგ იგი გახდა ერთგული მაცხოვრისა. იმპერატორ ნერონის დროს ფოტინე თავის უმცროს ვაჟთან, იოსიასთან ერთად უშიშრად ქადაგებდა ქრისტიანობას. მისი უფროსი ვაჟი ვიქტორი რომაელთა ლაშქარში იბრძოდა. ქალაქის მართველმა სებასტიანემ გაიგო ქრისტიანი რომ იყო იგი და ურჩია დედამისსა და მის ძმას ქადაგება შეეწყვიტა. მაგრამ წმინდა ვიქტორი პირიქით მოიქცა. მანაც საჯაროდ აღიარა ქრისტე და სხვებსაც ამისკენ მოუწოდა. კვლავ გააფრთხილა სებასტიანემ წმინდანი, რის გამოც დაბრმავდა და მეტყველება დაკარგა. ამ განსაცდელმა მიახვედრა იგი ქრისტიანობის ჭეშმარიტებას. მან პირჯვარი გადაისახა და თქვა: ქრისტე მიხმობს. ამის მხილველმა სებასტიანეს მსახურებმაც ბატონის მსგავსად გადაიწერეს პირჯვარი. ეს რომ ნერონმა შეიტყო, მან წმინდანების რომში წაყვანა ბრძანა. ნეტარი ფოტინეც კართაგენიდან რომში გაემგზავრა, რათა მათი ხვედრი გაეზიარებინა. წარმართი იმპერატორის ბრძანებით სასტიკად დაწამეს წმინდანები. ჯერ თითები დააჭრეს, შემდეგ კი სებასტიანეს, ფოტინესა და იოსიას თვალები დათხარეს და საპყრობილეში ჩააგდეს. ნერონის ასულის დომნინას მეთვალყურეობის ქვეშ გააგზავნეს ფოტინე და მისი დები: ანატოლია, ფოტო, ფოტიდა, პარასკევა და კირიაკია. წმინდა ფოტინემ დომნინა და მისი მხევლები ქრისტეს ჯულზე მოაქცია. ნერონმა სამი წლის შემდეგ შეიტყო უფალმა მხევლელობა, რომ დაუბრუნა მხევლებს და ისინი კვლავ ქრისტიანობას რომ ქადაგებდნენ. იმპერატორმა მათი ჯვარზე გაყრა ბრძანა, მაგრამ უფლის ანგელოზმა მოწამენი გაათავისუფლა და განკურნა. ამის მხილველმა უამრავმა წარმართმა ირწმუნა ჭეშმარიტი ღმერთი. ნერონი კიდევ უფრო გასასტიკდა. მისი ბრძანებით ფოტინეს, მის დებსა და შვილებს ტყავი გააძვრეს და ჭაში ჩააგდეს, საიდანაც წმინდა ფოტინე მალევე ამოიყვანეს და კვლავ საპყრობილეში ჩაამწყდიეს. ნერონმა ამაოდ სცადა მისი დარწმუნება, რომ კერპებისთვის შეეწირა მსხვერპლი. იგი კვლავ ჭაში ჩააგდეს, სადაც აღესრულა კიდეც. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით, უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო.